აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივითა და თურქეთის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით რეფერალური პროგრამის ფარგლებში ოკუპირებული აფხაზეთიდან სამკურნალოდ გადმოსული პაციენტებისა და მათი თანხლები პირებისათვის განკუთვნილი სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი ობიექტი გაიხსნა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის კუთვნილი საცხოვრებელი ობიექტის სარემონტო სამუშაოები და მისი შესაბამისი ინვენტარითა და ავეჭით აღჭურვა თურქეთის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს მიერ განხორციელდა. პაციენტებისა და მათი თანხლები პირებისათვის განკუთვნილ საცხოვრებელ ბინებში არის ორი საძინებელი ოთახი, შვიდი საწოლითა და ცხოვრებისთვის საჭირო ინვენტარის სრული კომპლექტით, ასევე თანამედროვე ტექნიკით აღჭურული სამზარეულო და სააბაზანო. ობიექტის გახსნას ესწრებოდნენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები. თურქეთის რესპუბლიკის ელჩი საქართველოში ზექი ლევენტ გუმრუკჩუ, თურქეთის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს თბილისის ოფისის ხელმძღვანელი მუსტაფა ქორქმაზი, საქართველოს სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში პაატა ზაქარიაშვილი და სხვა ოფიციალური პირები. Türkiye Cumhuriyeti olarak. Moharuli varum წარმოადგენ თურქეთის სახელმწიფოს, რომლის მხარდაჭერითაც მოხერხდა ამ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. თურქეთი ყველანაირად უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და დახმარებას უწევს ადგილნაცვალ პირთა მდგომარეობის გაუმჯობესებას. რამდენიმე თვის წინ ვაზიანში გავხსენით საწარმო, რომელიც მიზნად ისახავდა დენულთა დასაქმებას. დღეს ვხსნით იმ ობიექტს, რომელიც ითვალისწინებს ოკუპირებული აფხაზეთიდან სამკურნალოდ გადმოსული ავადმყოფებისა და მათი თანხლები პირებისათვის საცხოვრებელი პირობების შექმნას. ფიქრობთ, რომ ამ ადამიანებისთვის ეს ძალიან დიდი მხარდაჭერაა. ქართული ჯანდაცვა ზრუნავს როგორც საოკუპაციო ზოლს აქეთა მოსახლეობაზე, ასევე საოკუპაციო ზოლს იქეთა მოსახლეობაზე. ამ ურთიერთობაში ძალიან აქტიურად ეხმარება თურქული მხარე და სწორედ დღევანდელი პროექტის დაფინანსებაში მან მიიღო უშუალო მონაწილეობა. ის პაციენტები, რომელიც გადმოდიან და გადმოკვეთენ საოკუპაციო ზოლს იმისათვის, რომ იმკურნალონ ჩვენს კლინიკებში, მათი ოჯახის წევრები ძალიან კომფორტულად მოეწყობიან და კურნალობის დამთავრების შემდეგ, რა თქმა უნდა, ისინი ისევე გამოჯავრდებიან და მშვიდობიანად გამგზავრებიან თავის საცხოვრებელ სახლებში.